მოგესალმებით, ეთერშია ტელეგადაცემა პროცესი და მე მისი წამყვანი ჟურნალისტი ზურაბ დვალი. დღეს საქართველოში ძალიან მომრავლდნენ ადამიანები, რომლებმაც დაწესებულებების რეორგანიზაციის ან შტატების შემცირების შემდეგ სამსახური დაკარგეს. ალბათ უმუშევრად დარჩენა დღეს უამრო პრობლემასთანაა დაკავშირებული. რით უმეტეს, როდესაც წავს ოჯახი, შვილები, შენი ხელფასი კი ერთადერთი შემოსავლის წყაროა. რა სიზამ ასეთია დღევანდელი რეალობა? ჩვენ ისტორიის გმირიც სწორედ მსგავს მდგომარეობაში აღმოჩნდა. მოდით ნახოთ, რა გადაწყვეტილება მიიღო უმუშევრად დარჩენილმა თამას კერესელიძემ. ბავშვები როგორ არიან, ალბათ გაიზარდნენ არა. ხო რა. ნანა რა შვება? თავი ნელ-ნელა გაიხარდა. ისე შენ სამართლოში ვეღარ ხედავ, სად დაიკარგე? გორში ვარ, იქ გადამისროლეს. კი, მაგრამ გორში რა გინდა? მუშაობა ჩემს სულში შენარჩენებს. მოიცა, სასამართლო ხომ მოიგე? კი. მერე არ აღგადგინე ეს? არა, რომ მოიგე, მერე სამართლო დაიშალავა, მერე იქ გადამისროლეს და ეხა უმუშევარი ხوار დარჩებოდი. სამართლო კი დაიშალა, მაგრამ ფუნქციები იგივე დარჩა. შენი თანამდებობა შენ არ ჩუნდა. გოგი დანიშნე შენ ადგილას. ვინ გოგი ჩვენ? ჩვენი გოგი ჩვენ. მე რატომ მითხრათ? რას გეტყვი და ბიჭო, მე წავალ და შენ მოდიო? აი, ნუ გამაგიჟე არა. კარგი, თუ ძმახარს, უთო ჭურში ზიხა. არა, კაცო, ბატონო, ეხა რა ვქნები? ახლა უნდა ქნა და სარჩელი უნდა შეიტანო. არა, სარჩელი რომ შევიტანე სასამართლო მორჩა, მე იყო გორი. აკო დაიშალა ყველაფერი და გამიშვენე. სასამართლო ხომ მოიგე? ხო, წესით უნდა აღგადგინო. სამართლო კი დაიშალა, მაგრამ იგივე ფუნქციები დარჩა. შენი თანამდებობა შენ არ ჩუნდა. მოგითხარი, გოგი დანიშნე შენ ადგილას. მე ცხლა ხი ის რომ შევიტანო ვითომ? აუცილებლად უნდა შეიტანო, უეჭველი მოიგე. კარგი, კარგი, გავიქეცი ახლა მე ხარ. კარგი, გაიხარ, გეცო, გაიხარ. სპასიბო. გადამირეკე გამაგებინე რა. აუცილებლად, კი, კი, გაიხარ. კარგი, სპასიბო. თამას კერესელიძემ კლავ სასამართლოს მიმართა. სტომათა დარბაზში უკვე ხალხი შეიკრება, მოდით ჩვენც დავესროთ ამ პროცესს. გთხოვთ აბზანდეთ სასამართლო მოდის. მოგესალმებით, ხო დაბზანდეთ. სხდომას გახსნილად ვაცხადებ, იხილება ადმინისტრაციული საქმე თამას კერესელიძის სარჩელისა გამო, მოპასხე საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს მიმართ ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტის ბათილაცნობის სამუშაოზე აღდგენისა და იძულებით გაცდენილი დროის ხელფასის ანაზღაურების თაობაზე. სხდომის დივანს თხოვ მოგვახსენოს, ვინ გამოცხადდა? გამოცხადდნენ მოსარჩელი თამას კერესელიძე, მისი წარმომადგენელი გურამ ფერაძე, მოპასხე საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს წარმომადგენელი ქეთევან ბაქრაძე. მადლობა. მოგახსენებთ, რომ საქმეს ეხლა თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ნანა დარასელია, სხდომის მდივანი თეაშუშიაშვილი, აცილება ხომ არ აქვს მოსამართლის ან სხდომის დივნის მიმართ მოსარჩელი მხარეს? თქვა ხომ არ აქვს მოპასუხეს? შუამდგომლობა ხომ არ აქვს მხარეებს? მოსარჩელეს? არა. მოპასუხე მხარეს. მადლობთ. სასამართლო მოახსენებს საქმის არს. თამას კერესელიძემ სარჩელი აღძრა სასამართლოში მოპასუხე საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს მიმართ, სადაც აღნიშნა, რომ მოპასუხემ გასაჩივრებული ბრძანება, რომლის საფუძველზეც იგი დაინიშნა ამავე სამინისტროს ტერიტორიულ ორგანოში არსებულ თანამდებობაზე, გამოსცა მოქმედი კანონმდებლობის უხეში დარღვევით, სასამართლოს გადაწყვეტილების სრული იგნორირებით და ბათილად უნდა იქნეს ცნობილი. ასევე მოითხოვა მოპასუხისათვის მისი სამსახურში აღდგენის შესახებ ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის გამოცემის დავალება და იძულებით გაცნელი დროის ხელფასის ანაზღაურების დაკისრება. მოპასუხე საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს სარჩელს არ ცნობს, უსაფუძვლოდ მიიჩნევს მას და ითხოვს მის დაკმაყოფილებაზე უარის თქმას. იწყება მხარეთა ახსნა განმარტების სტადია, სასამართლო ახსნა განმარტებისათვის სიტყვას აძლევს მოსარჩელე მხარეს გისმენთ. სასამართლოს მოახსენებ, რომ საქართველოს ეკონომიკის მინისტრის 2007 წლის 22 მაისის ბრძანებით იმავე სამინისტროს ცენტრალური აპარატის რეორგანიზაციისა და შტატების შემცირებასთან დაკავშირებით სხვა მოსამსახურეებთან ერთად ჩემი მარცხნებელიც გაფრთხილებული იქნა სამსახურიდან მოსალოდნელი გათავისუფლების შესახებ. ხოლო 13 ივლისს გათავისუფლდა დაკავებული თანამდებობიდან. მივიჩნევ, რომ თამას კერესელიძე უკანონოდ გაათავისუფლეს. დარღვეული უფლების აღდგენის მიზნით სარჩელით მიმართავ სასამართლოს და მოვითხოვ გათავისუფლების თაობაზე გამოცემული აქტის უკანონო ცნობას, სამსახურში აღდგენას და იძულებით გაცდენილი დროის ხელფასის ანაზღაურებას. სასამართლომ საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს დაავალა საქმისთვის არსებითი მნიშვნელობის მქონე გარემოებათა გამოკვლევა, შეფასება
და შემდეგ უკვე ინდივიდუალური ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტის გამოცემა თამას კერესელიძის სამუშაოზე დანიშნვის შესახებ. Ასევე იძულებით გაცდენილი დროის ხელფასის ანაზღაურება. 2007 წლის 15 დეკემბერს საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ გამოსცა ბრძანება, რომლის საფუძველზეც ჩემი მარწმუნებელი დაინიშნა ამავე სამინისტროს ტერიტორიულ ორგანოში არსებულ თანამდებობაზე, კერძოდ კი გორის სახელმწიფო ქონების აღრიცხვისა და პრივატიზების განყოფილების მთავარი სპეციალისტის თანამდებობაზე. Მიმაჩნია, რომ მითითებული ბრძანება უკანონოა, ვინაიდან სასამართლო გადაწყვეტილებით მოპასუხეს დაევალა კერესელიძის შრომითი მოწყობა იმ დაგვარად, რომ მას აქტის გამოცემამდე უნდა გაერკვია, რა საშტატო ერთეული იყო გათვალისწინებული საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროში და ხომ არ იყო ჩემი მარწმუნებლის გათავისუფლებამდე დაკავებული თანამდებობის ანალოგიური თანამდებობა ახალი განრიგით, ან სხვა შესატყვისი სამსახური, რაზეც თამას კერესელიძე თანახმა იქნებოდა. მოპასუხეს, იგი უნდა დაენიშნა არა ტერიტორიულ ორგანოში, არამედ იმავე სამინისტროში. რადგან ჩემი მარწმუნებელი ცხოვრობს თბილისში, ყავს ოჯახი და ამრიგად მოკლებულია რაიონში მუშაობის შესაძლებლობას. რაც მოპასუხეს აუცილებლად უნდა გაეთვალისწინებინა. ვითხოვ ბათილად იქნეს ცნობილი თამას კერესელიძის სამუშაოზე დანიშნვის თაობაზე ბრძანება და დაევალოს მოპასუხეს საქმისთვის არსებითი მნიშვნელობის მქონე გარემოებების გამოკვლევისა და შეფასების შემდეგ სამსახურში აღდგენის შესახებ აქტის გამოცემა. ასევე საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონის 112 მუხლის საფუძველზე იძულებით გაცდენილი დროის ხელფასის ანაზღაურება. გმადლობთ. ბატონ თამას, დაამატებთ რამ ეს ეთანხმებით წარმომადგენელს. მე ვეთანხმები ჩემს ადვოკატს და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ მე მყავს მეუღლე და ერთი მცირეწლოვანი ვაჟი, რომლის დიდი ხნით დატოვება შეუძლებელია. იგი სწავლობს და ცხოვრობს თბილისში. ასევე ჩემი მეუღლე თბილისში მსახურობს. და იგი ფაქტიურად ვერ ახერხებს ერთდროულად ბავშვის მოვლას და სამუშაოზე სიარულს. ასევე ჩემთვისაც შეუძლებელია ყოველდღე თბილისიდან გორში სიარული. არდა ერთი კვირა იქ რომ დავრჩე ოჯახსაც ხომ უნდა მივხედო. ასე რომ მოვითხო ჩემი გორში სამუშაოზე დანიშნის ბრძანება იყოს ბათილად ცნობილი და ამინაზღაურდეს იძულებით დაკარგული დროის ხელფასის საფასური. მადლობთ. ახსნა გამარტებისათვის სიტყვა ეძლევა მოპასუხე მხარეს გისმენთ. პატივცემულო მოსამართლე, მოგახსენებთ რომ გასაჩივრებული ბრძანება გამოცემულია კანონის სრული დაცვით. მან ზედმიწევნითი სიზუსტით აღასრულა სასამართლოს გადაწყვეტილება მოსარჩელის სამუშაოზე მოწყობის შესახებ. საჯარო და კერძო ინტერესების პროპორციულობა იმაში გამოიხატება, რომ მიუხედავად იმისა, რომ სამინისტროს არ გააჩნდა შესაბამისი თანამდებობრივი ვაკანსია, სამინისტრომ მაინც მიიღო გადაწყვეტილება მოსარჩელის შრომითი მოწყობის შესახებ. მიმაჩნია, რომ მოსარჩელის მოსაზრება ტერიტორიული თუ ოჯახური ფაქტორების სავალდებულო წესით გათვალისწინების შესახებ ყოველგვარ სამართლებრივ საფუძველსა მოკლებული, ვინაიდან პატივცემულო მოსამართლე მოგეხსენებათ სამინისტროს დისკრეციულ უფლებამოსილებაში ჩარევა სრულიად დაუშვებელია. აქედან გამომდინარე ფიქრობ სარჩელი უსაფუძულო და გთხოვთ არ დააკმაყოფილოთ. მადლობთ, გთხოვთ დავბრუნდეთ. სასამართლო ახსნა განმარტების სტადიას დასრულებულად აცხადებს და გადადის მხარეთა შეკითხვების სტადიაზე. შეკითხვა ხომ არ აქვს მოსარჩელეს? დიახ, მახსოვს შეიძლება. გისმენთ. სასამართლო გადაწყვეტილება ავალდებულებდა თუ არა სამინისტროს ჩემი მარწმუნებლის სამუშაოზე დანიშნას. სამინისტრომ შეასრულა სასამართლოს დავალება, მიიღო ბრძანება თქვენი დანიშნვის თაობაზე, რასაც დღის მდგომარეობით თქვენ სადა ოთხდით. თუ შეიძლება კიდევ მოვკითხო. ვალდებული იყო თუ არა სამინისტრო სადავო აქტის მიღებისას გაეთვალისწინებინა თამას კერესელიძის ოჯახური მდგომარეობა? სამინისტრომ გადაწყვეტილება მიიღო მისი შესაძლებლობის ფარგლებში. სხვა ვაკანსია არ არსებობდა. მადლობთ. გვაქვს. დიახ, ბრძანეთ. როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა ვიარო მე ყოველდღე თბილისიდან გორში? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამინისტრომ გადაწყვეტილება მიიღო მისი შესაძლებლობის ფარგლებში. სასამართლოს დავალების საფუძველზე. მადლობთ. გვაქვს შეკითხვა მოსარჩელო? მე შეკითხვა არ გვაქვს. მადლობთ. მოპასუხეს ხომ არ აქვს შეკითხვა მოსარჩელო? კიდევ ერთხელ განმარტეთ თუ შეიძლება. რატომ მიგაჩნიათ უკანონოდ თქვენი სამუშაოზე დანიშნვის შესახებ სამინისტროს მიერ მიღებული ბრძანება? სასამართლოს გადაწყვეტილება არ გულისხმობდა ჩემს დანიშნვას ტერიტორიულ ერთეულში. სამინისტროს აუცილებლად უნდა გაეთვალისწინებინა ჩემი ოჯახური მდგომარეობა. კიდევ დიახ, ბრძანეთ.
Քենի ազրիտ, շի ասրուլը թուարը սամինիստրով սասամարդլոս տավալեպա, դա միգույթիտետ սամարդլեպրի նորմար ումելի ծադավով ակտիս կաղուկմեպի սապուզոլի եկնեպա տուշեց։ Հիկրոպտրով սասամարդլոս կադացկոտել է արշի Սասամարդլում խարտեշեքիտ խովիս տադի ես դասրուլ է բլոտ ացխատեպս ստոք ադատիս Մոսամարդլուշեքիտ խովիս է, Մոսամարդլուշեքիտ խովիքնև է Մոսարճալում խարիստան։ Բատոն թամաս, ռասպեցիալովիս բրձանդեպիտ, ռասգուլիս խումդ Հա պունքցիևի դագիկ իսրաբոտ այդ գորշիրոտ ատախպավուլի գավիտ ծասլաս։ Պրիատիզացի ասան դագաշիրեպուլ սագիտ խեպսով դա մեմուշավա։ Ասեցի սամուշավ ուսվագացիակի սամինիստրոշի առարսելուս։ Աղնիշնուլիս թավոբազ է մաս հեցնով, բատա ամիս դամ ադաստուրեպ էլ ընտկիցևուլ է սակմեշի է։ Ադաստուրեպ բատոն թամաս, ադաստուրեպ թամպակց։ Դիախ, շեմ ու թավոզեպա մի իղ։ Մոսարջանում գանսխատ Ախալի, դաբձան է բատոն թամաս, ախալի գանրիգիտ, սաշտատո գանրիգիտ, Մոսարճելիս մի էր, Սամուշավոդան գատավի սուպլեպամ դե արսեպուլի թանամ դեպովա, թու արիստ գեիստ գոմարովի չեն արջունևուլի. Գմատլովտ, կտխով դարբձանդետ շեկիցխով շեկիտխով առամակ, Սասամարդլով Մոսամարդլ է շեկիտխով իստադիասեց, դասրուլ է բլոտ ացխատեպս, դա գադադիս մտկիցեպուլ է բատա գամոգլով իստադիասե։ Չեմի մարձմունաբլիս Սարճելստով թուլիրում միսի տերիտորիու օրգանոշի դանիշնույսի պրձանեմա ուգանանուամ։ Ամիտոնք տխովտ բատիլատ ծնոտ աղնիշնուլի ակտի, մոպասուխ ես դավալոտ սակմեշի արսեպուլի մնիշնուլովիս Բատոն թամաս, այդ հախվավիտ տամատև թրամաս։ Դի ախվիտ հախվավիտ չեմ սա դուգած։ Մանդլովտ, մով ասուխիս սապայքրվ սիտուղարոգորի է։ Սարճել սարվետ հախմեպի, բատի ծեմուլ ոմոսամարդրեմ մինդա ուրատղեպա Արարսեպովս Սարճելիս տակմա գոպիլեպիս, արձ պակտոբրիվի դա, արձ համարդլեպրիվի հայմես ապուծելի, ամդենատ գտխոտ արդակմա գոպիլը Սարճելի։ Մատլութ։ Մատլութ։ Հարեպ շե ուզրատ ր Սարեզոլություն ածիլի, Սասամարդլու միխեմ զղանել է Սակարդլոս ադմինիստրացիուլի Սապրոցեսո կոդեքսիս պիրուելի, մեթորմետ է, Սամոկալակո Սապրոցեսո կոդեքսիս մերվե, օրասորմուզ դա մեսամ
Debare, Tbilisi, Grigol Robakidzis Gamzerishvidia, დასაბუთებული გადაწყვეტილების ჩაბარებიდან 14 დღის ვადაში, თბილისის საქალაქო სასამართლოს მეშვეობით მდებარე თბილისი, დავით აღმაშენებლის ხეივანი, მე-12 კილომეტრი, ნომერი 6. სხდომა დახურულა ცხადდება. მოგესალმებით, ქალბატონ ანა, მართლაც საინტერესო პროცესი შედგა დღეს. Ჩვენ როგორც გავიგეთ, თამას კერესელიძეს პირველი სარჩელი დაკმაყოფილდა, ის აღადგინეს სამსახურში. Რა გახდა ამ გადაწყვეტილების საფუძველი და რა დაევალა მოპასუხეს? Საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებდა ნორმას, რომლის თანახმადაც არ შეიძლებოდა მოხელე განთავისუფლებულიყო სამსახურიდან, თუ კი იგი თანახმა იყო დანიშნულიყო სხვა თანამდებობაზე. Მოცემულ შემთხვევაში მოპასუხე მისი განთავისუფლება მოსარჩელო, რომ აღნიშნული ნორმის დანაწესი არ გაუთვალისწინებია. Ამასთან სასამართლო მიიჩნია, რომ მუშაკის მოწყობა სამსახურში წარმოადგენს ადმინისტრაციული ორგანოს დისკრეციულ უფლებამოსილებას და ამდენად სასამართლომ დაავალა მოპასუხეს ყველა გარემოებების გამოკვლევის საფუძველზე. Იმ შემთხვევაში, თუ კი არსებობდა შესატყვისი თანამდებობა, შეეთავაზებინა იგი მოსარჩელისათვის. Ამდენად მას დაევალა აქტის გამოცემა ყველა გარემოებების არსებითად გამოკვლევის საფუძველზე, რაც ფაქტიურად კიდევაც შეასრულა მოპასუხე, თუმცა მოსარჩელი მიიჩნია, რომ სასამართლო გადაწყვეტილება არ იქნა შესრულებული მოპასუხის მიერ. ქალბატონ ანა, იყო თუ არა ვალდებული მოპასუხე დაენიშნა ბატონი თამაზი კერესელიძე ზუსტად იმ თანამდებობაზე და იმ ადგილას, სადაც ის აქამდე მუშაობდა? სწორედ ამაში გამოიხატებოდა ფაქტიურად არ დავის არსი პირველი სასარჩელო განცხადების განხილვისას, რომ გაუფთა მითითებული თანამდებობა მოსარჩელის ის თანამდებობა, სადაც მოსარჩელი მუშაობდა, და ფაქტიურად მოპასუხე მიიჩნია, რომ არსებობდა მისი სამსახურიდან განთავისუფლების საფუძველი. თუმცა სასამართლო მიიჩნია, რომ არ იყო რეორგანიზაცია, არ ქმნიდა საფუძველს მოსარჩელის სამსახურიდან განთავისუფლებისა. მით უფრო თუ კი მას ჰქონდა მსგავსი თანამდებობა, მას შეეძლო შეეთავაზებინა ის მოსარჩელისათვის, ხოლო მოსარჩელის მიერ თანხმობაზე უარის თქმის შემთხვევაში უკვე მოპასუხე, რა თქმა უნდა, იქნებოდა უფლებამოსილი განთავისუფლებინა იგი სამსახურიდან. მაგრამ სწორედ ეს შემთხვევა იყო ჩვენი შემთხვევა, სწორედ ამაში გამოიხატებოდა, რომ მოსარჩელი ითხოვს მის დანიშნას თბილისში, ანუ ეკონომიკური სამინისტროში, ხოლო მოპასუხემ კერძო და საჯარო ინტერესების გათვალისწინებით, მიუხედავად იმისა, რომ ანალოგიური თანამდებობა მას უკვე აღარ ჰქონდა, მაინც შეძლო მის სისტემაში გამოეძებნა მისთვის სამსახური, შეთავაზა კიდევაც და მოპასუხემ მოსარჩელე ფაქტიურად ეს მისი დანიშნა გახადა სადავო, რაც რა თქმა უნდა ვერ გახდებოდა სასამართლოს მოსარჩელის დაკმაყოფილების საფუძველი. მით უფრო იმ პირობებში, როდესაც მოსარჩელის უარი არც წერილობით, არც ზეპირად არ განუცხადებია ამ თანამდებობაზე დანიშნასთან დაკავშირებით. გასაგებია. და მაინც მოპასუხეს უნდა გაითვალისწინებინა თუ არა კერესელიძეს ოჯახური მდგომარეობა? რა თქმა უნდა, მოპასუხე ამ შემთხვევაში ვერ გაითვალისწინებდა მის ოჯახურ მდგომარეობას. მოპასუხემ შეასრულა სასამართლოს მიერ მითითებული დავალება. მან მიუხედა კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ფაქტიურად ის ადგილი, სადაც მოსარჩელი მუშაობდა, გაუქმებული იყო და აღარ არსებობდა. მან ამ კერძო და საჯარო ინტერესების გათვალისწინებით გამოძებნა ადგილი და რა თქმა უნდა, სასამართლო დავალება არ გულისხმობდა მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროში, ქალაქ თბილისში მის დანიშნას. აქ მოიაზრებოდა მთლიანად ეკონომიკის სამინისტროს სისტემა. ამდენად მან გამოუძებნა ადგილი და დანიშნა იგი გორში. თუმცა მესმის ახლა ოჯახურ პირობებიდან გამომდინარე შეიძლება მისთვის ეს ფაქტიურად შეუძლებელი იყო, ან გააძნელებდა მის ოჯახურ მდგომარეობას და თვითონ დააწევდა, რა თქმა უნდა, ხელსაყრელი არ იყო მისთვის. მაგრამ სასამართლო მიიჩნია, რომ სასამართლო დავალება შესრულებული იქნა მოპასუხის მიერ. თუმცა მას შეეძლო უარი განაცხადებინა, რაც არ ჰქონდა კონკრეტულ შემთხვევაში, ამას ადგილი არ ჰქონია მოსარჩელე დათანხმდა. ანუ უარი არ განაცხადა, რაც იმას ნიშნავს, რომ იგი დათანხმდა, გაიცა ბრძანება მისი დანიშნვის შესახებ, რაც დღეს მდგომარეობით სადავოა და სასამართლოს მოსაზრებით სარჩელი უსაფუძვლოა. ყველაფერი გასაგებია. დიდი მადლობა. იმედია სულმალე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობთ. აი ასე დასრულდა ჩვენი დღევანდელი ტელეპროცესი. ალბათ მაყურებლებმა მათთვის საინტერესო კითხვებზე ამომწურავი პასუხები მიიღეს. მსგავსი პრობლემების პირისპირ დღეს სამწუხაროდ ბევრი ადამიანი აღმოჩნდა. გისურვებთ მსგავსი საკითხების უმტკივნეულოდ და წარმატებით გადაჭრას. გადაცემის დასასრულს კი იმას გამოთქვამთ, რომ უმუშევრობის პრობლემა ჩვენს ქვეყანაში სულ მალე ნაწილობრივ მაინც მოგვარდება. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.